თქვენ ნახეთ რომ ჩვენ ვიწყებთ ძალიან მასშტაბურ რეფორმას მიწის სისტემურ რეგისტრაციას 1.200.000 ჰექტარი მიწა უნდა დარეგისტრირდეს ამ 3 წელიწადში. Ეს არის მასშტაბური სამუშაოები, რომელიც არ ჩატარებულა მანამდე. Რეფორმა არაერთხელ ჩატარდა, მაგრამ ეს არ იყო სრულყოფილი. Მას შემდეგ რაც ჩვენ აღვიდგინეთ დამოუკიდებლობა, ამიტომ ეს პროცესი დავიწყეთ, გადავწყვეტეთ და დავასრულებთ 3 წელიწადში. 2024 წლის ბოლოს ყველა მიწის ნაკვეთი იქნება აზომილი დარეგისტრირებული. Ikrima garkveulto vis ekutrin sagnishnuli mitsnagveti. Es ari zalyan mishnovani. Rats tavaria es mitsa es resursi, es simdidre chaertoeba sore chven kveqnis brunuashi da amit ratkomda chven mokhalakebi isargeblebe. Amito kidev ertkhil minda ro agnishno am faktis mishnoba da am proektis mishnoba. Ase minda gitkhat ro me vagzeleb regionebshi stumrobas qvela munitsipalitetshi chaval pirat ro movinakhlo qvela is proekt romelits მე დავპირდე პირადად მოსახლეობას არჩევნებამდე. Სამუშაოები არის აქტიურ ფაზაში გადასული, რომ მიტყვიან ყველა პროექტი მიმდინარეობს გეგმის მიხედვით. Და მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის ყველაზე მთავარი ახლა არის ეკონომიკის განვითარება, ტურიზმის განვითარება, სამუშაო ადგილების შექმნა, დასაქმება, სიღარიბის შემცირება და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შეუძლებელია თუ ჩვენ ქვეყანაში არ იქნება მშვიდობა და არ იქნება სტაბილურობა. Amidon isev da isev unda aghnishno rom chventvis chems rom tavrobis metavrobistvis numer pirveli amosan aris kveqanas sheminarchot mshvidoba stabiloroba da ganvitarba uzrumeqot patono ira qela regions qela khalaks da qela munitsipalitets patono ira resursma gamotsieba da itspo ukrainish natsionaluri mozdraobis mier shesadzlo provokatsias provokatsiis mozqobaze tken ra itsta mis shesakhed da vis mimarti gegmeboda es provokatsia mier tira minda gitrat რომ არაკეთილის მოსურნე, მტრულად განწყობილი, პროვოკატორი და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ, შესაძლოა იყოს ძალიან ბევრი ადამიანი. Მაგრამ ერთი რამ მინდა ვიცოდეს ყველამ, რომ სახელმწიფო ჩვენი მთავრობა არის მოწოდების სიმაღლეზე. Ჩვენ არავის არ მივცემთ უფლებას რაიმე პროგრესზე მოაწყოს ქვეყნის შიგნით. Ჩვენ ყველა მოქალაქეს დავიცავთ. Ჩვენ დავიცავთ ჩვენი ქვეყნის სტაბილურობას და მშვიდობას. Რაც შეიძლება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას ამის თაობაზე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს კონკრეტული ინფორმაციები და რა თქმა უნდა, როცა საჭირო იქნება ამ ინფორმაციის გამჟღავნება, თუ იქნება მე საჭირო, თუ ჩათვლიან საჭიროდ, ხოლო ამის შემდეგ გეცნობება თქვენ და საზოგადოებას. კონკრეტულად რა არის საინტერესო, ბატონო ირაკლი, რა სახის პროვოკაციაზე არის საუბარი? ბატონო ირაკლი, ევროკავშირის კითხვასთან დაკავშირებით, რა სიტყოდით, რომელიც გასაჯაროვდა და რომელიც დაჩქარებულ ვადებშია შესავსები. Რა მოლოდინები გაქვს და გაქვს თუ არა იმედი წარმატების? დიახ. მოგესალმებათ, რომ მადლობა შეგეთქვისთვის, მოგესალმებით, გუშინ მე მქონდა შესაბამისი კომისიის ხდომა. Mă ხელმძღვანელ იმ კომისიას, რომელიც უკავშირდება ევროინტეგრაციას ნაგავშებს საკითხებს. Ჩვენ გუშინ უკვე განვიხილეთ აღნიშნული კითხვის შესახებ ყველა საკითხი. Ეს კითხვარი ჩვენ მივიღეთ ორშაბათს, 11 აპრილს გადაეცა საგარეო საქმეთა მინისტრს. Და ახლა ყველა უწყება არის მობილიზებული მაქსიმალურად, რომ მაქსიმალურად დროულად იქნას შევსებული ეს კითხვარი და დროულად მივაწოდოთ ჩვენს ევროპელ კოლეგებს და მეგობრებს. Მოლოდინი არის პოზიტიური. Ak arabitari problema da me problemul sagitkhi ararsebobs aris kitkhvebi romelis ukavshideba chven kveqnis moqobas ganvitareba zogat im reformes da progress romensa chven miwaqsiet ase romelis gvaqs dasakhuli da ratkomda mteli mtavroba mteli uzqeba matchuris parlamentit qvela sakhelsprosh to aris chartuli ayam protseshi da me piradat uzeb koordinatsias imisvis rom droula da efektivnat moqtes am kitkhvari shevseba da gadatsema ევრო კომისიისთვის. ეს მოხდება მაისის თვეში. Შემდეგ შეკითხვა. ბატონო ირაკლი, ინა კითხვის გაგრძელება მინდოდა მეკითხა. ნაციონალური მოძრაობის წევრები იმყოფებიან უკრაინაში, მათ შორის ნიკა მელია და იქ იმყოფება გიორგი მარგველაშვილიც. აბსოლუტურად არ არის საინტერესო. ასე ვთქვი, თქვენ ხომ არ ფიქრობთ წასვლაზე, ასევე გასაგებია რომ საპარლამენტო უმრავლესობა გზაშია მიდის და ასე შემდეგ. აი ამ საკითხებზე გვესაუბრეთ. მადლობა, რომ ესე განმისაზღვრა საკითხები. Разве უნდა ვესაუბრო ხალხს თურმე? Რატომ უნდა ველაპარაკო მე? საინტერესოა ეს. მე ჩვენს ხალხს ველაპარაკები განვითარებაზე, მშვიდობაზე, სტაბილურობაზე, იმ პრობლემებზე, რომელიც გვაქვს. არ მაინტერესებს, ვინ სადავიდა,
რომელი ნაცმოძრაობის პროვოკატორი ვინრას აკეთებს და ვინრას აცხადებს, ეს არ არის ჩემთვის საინტერესო. Მე ჩვენს ხალხს უნდა ველაპარაკო აი ამ საკითხებს, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს. ომის პარტიას და ომის მსურველებს მინდა უთხრა შემდეგი, რომ მეორე ფრონტი ქვეყანაში არ იქნება. Კიდე მინდა უთხრა ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ხალხს მინდა უთხრა, რომ ის დამანგრეველი შედეგები, რაც მოიტანა აგვისტოს ომმა, ომებმა 90-იან წლებში, მათ შორის სამოქალაქო ომმა, ეს აღარ განმეორდება, მეგობრებო. ჩვენი მთავრობა არის პასუხისმგებლიანი მთავრობა. Მე პირველ რიგში პასუხს ვაგებ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე და მშვიდობაზე. Თითოეულ მოქალაქეს, მათ შორის თქვენი უსაფრთხოებაზე. ამიტომ ეხა ომის პარტია, მოღალატების პარტია, რაც გადაწყვეტს, თუ ვისაც წავა, ეს არის ჩემთვის საინტერესო. Მოგეხსენებათ, აქვე მინდა თქვა, რომ ჩვენ გააზრდებს საპარლამენტო დელეგაცია სპიკერის ბატონი შალბაბუაშვილის მეთაურობით ხელმძღვანელობით არის ჩასული უკრაინაში. Კიდევ ერთხელ გამოხატოთ ჩვენი სოლიდარობა, ჩვენი მხარდაჭერა უკრაინის ხალხის მიმართ. ისიც მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 191 ქვეყანას შორის ვიყავით ნომერ პირველ ადგილზე, ვინც ყველაზე მეტი ჰუმანიტარული ტურისტი გააგზავნა უკრაინაში. აი ამ მოკლე დროში. Ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს ხალხს, ქართულ ხალხს, აი ამ უპრეცედენტო სოლიდარობისთვის. Შემდეგ. ბატონო ირაკლი, უკრაინაში დაღუპული გმირების სამძიმარზე ხელისუფლების წარმომადგენლები რატო არ მიდიან? Რა არის მიზეზი ამ ყველაფრის? ერთი რამ მინდა გითხრათ, ვინ სახელი? ირაკლი. მე კიდევ ერთხელ გირჩევთ, რომ დაღუპული მეომრების სახელი სპეკულირება არის უზნეო საქციელი. ეს თქვენ არ გეხებათ, მაგრამ ეს თქვენ არ გეხებათ, ეს არის ისიც რაც გეტყვით მე. რაც მევალებოდა მე, როგორც ხელისუფლების მთავრობას, ყველაფერი გავაკეთე. დაწყებული მათი დამთავრებინით. მათი გადმოსვენები და მათი ღირსეული სამხედრო წესით და პატივით დაგზავნით. დანარჩენი ყველაფერი არის სპეკულაციები. Da, kide vor trebui să înțeleg pe matul Jahibs. Salome Zurabis, de la Capșire Bitmanac. Inițiativa se bate în școlile și nu mai stau lebodesc. David, David. Школеში მესამე კითხვა დამესვით. ბატონო, მეც კითხვა, მეც და დავასვით. ინიციატივასთან და ევანგელი ღონისძიება ისეთვის